Программа «50». Მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა, ეს არის FM 102.4, ეს არის საზოგადოებრივი რადიოერთის პირდაპირი ეთერი და რა თქმა უნდა პროგრამა პიკი საათი ჩვენ კიდევ დაგვრჩა დრო იმისათვის, რომ ჩვენ ძალიან ძვირფასტუმრებს ვესაუბროთ პირდაპირ ეთერში და ეს დრო 10 საათამდე გამოვიყენოთ სწორედ იმ ამბავზე სასაუბროთ, რასთან დაკავშირებითაც ისინი მოიწვიეთ ჩვენ. დილამშვიდობისა, მეც მოგესალმებით ყველას, 9 საათი და 31 წუთია უკვე საქართველოში, ჩვენ სტუმრებთან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და დილიდან ვაანონსებთ იმას, რომ უნდა ვისაუბროთ ავ კარგიან კაცზე, ილიას სიტყვებია. Ეს რა თქმა უნდა ისტორიული პიროვნება, რომელიც დღემდე, რომელსაც ზოგი მოღალატეს უწოდებს, ზოგი გმირს, და ამ გიორგი სააკაძის საიუბილეო წელია და სწორედ ამასთან დაკავშირებული ღონისძიებებია დაგეგმილი. ამის შესახებ ჩვენ პირდაპირ ეთერში ბატონ ბონდო კასიტაძეს ვისაუბრებით მოგვიანებით, თუმცა კონკრეტულად ერთ სიმღერაზე გვინდა გავამახვილოთ ჩვენ ახლა ყურადღება, რომელიც სპეციალურად დაიწერა და სწორედ ამ სიმღერის წარდგენა გვექნება პიკი საათის პირდაპირ ეთერში. ამ სიმღერის წარდგენასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენი სტუმრები უნდა წარმოგიდგინოთ, მაგრამ ხაზია გვანიშნეს და ამ შემთხვევაში მივესალმებით უკვე რა ხანს გვისმენს და ჩვენი ხმა ესმის სატელეფონო ხაზზე გვერთვება. ესე იგი წარმოადგენთ საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდ მამულიშვილთა გახსენების პრეზიდენტი დავით აღმაშენებლის 16 აღაიშვილის და გალაქტიონ ტაბიძის პრემიების ლაურეატი მარტყოფისა და იყალთოს საპატიო მოქალაქე ბონდო კაციტაძე. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ჩვენ პირდაპირ ეთერში ბატონ ბონდო კოპაძე. შეგვიძლია ვისაუბროთ პირდაპირ ეთერში? დილამშვიდობისა, მოგესალმებით. გესმით ჩვენი ხმა ბატონო ბონდო? კი, დავიწყო. როგორ ძანდებით? როგორ ძანდებით პირველ რიგში? მადლობთ, აექს. გვიხარია, რომ პირდაპირ ეთერში ხართ და გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი გავიგოთ სწორედ იმ ღონისძიებების შესახებ, რომელიც დაგეგმილია სწორედ ამ იუბილესთან დაკავშირებით. თქვენ ბრძანდებით ამ ყველაფრის თავი და თავი, თუ შეიძლება ასე თქვა და რა თქმა უნდა, თქვენ დაგირეკეთ რომ გვითხრათ ამის შესახებ მაქსიმალურად ბევრი. კი. გისმენთ? მოგიყვებით. დღეს 29 ივნის დღე საქართველოს დედაქალაქ თბილისში იმართება დიდი ქართველი მამულიშვილის გამოჩენილი სახელმწიფო და პოლიტიკური მოღვაწის დიდი მხედართმთავრისა და დიდი მოურავის გიორგი სააკაძის დაბადების 440 წლისადმი მიძღვნილი საიუბილეო დღეები. ეს ცოტა ძიმე ვითარების დროს იმართება ეს ღონისძიება, როდესაც მოულოდნელად საქართველოს დედაქალაქ თბილისს დააწყდა 13 ივნის დააწყდა დიდი წარმოდგენა და დაიღუპა მშვიდობიანი მოსახლეობა და დიდი მატერიალური ზარალი მიადგა თბილისს. ჩვენი ღონისძიებები უნდა ჩატარებულიყო 18 ივნის და ამ ვითარებასთან დაკავშირებით გადაიდო და დღეს იწყება ეს ღონისძიება. და მე მინდა აგრეთვე მთელი გულისტკივილით შევერთე იმ მწუხარებას, რომელიც მოიცვა მთელი საქართველო, ჩემი უახლოესი მეგობრის, ქართველი ხალხის საყვარელი მომღერლის, სამშობლოსა და ერის გულანთებული პატრიოტის, კეთილშობილების და სათნოებით და თავისი სილამაზით გამორჩეული კდემოსილი მანდილოსნის ეთერ კაკულიას გარდაცვალების გამო ძალიან დანაკლისია ეს ჩვენი ფონდისათვის. ჩვენი ფონდის აქტიური ღონისძიების აქტიური მონაწილე იყო და ჩვენი ხარდამჭერი და მისი ბრწყინვალე შემფასებელი იყო ეთერ კაკულიას. მე მინდა მიუსამძიმრო მის ოჯახს, ნათესავებს და სრულიად საქართველოს. კი ბატონო, ჩვენც ვისაუბრეთ ხალ ბატონო. ღონისძიება დაიწყება 6-ის ნახევარზე გიორგი სააკაძის სახელობის მოედანზე. აქ ქართველი საზოგადოება გვირგვინებით შეამკობს გიორგი სააკაძის ძეგლს. შემდეგ ადმინისტრაციული საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ადმინისტრაციული კორპუსის წინა მდებარე მოედანზე გამართება ქართველი ხალხის დიდი სახალხო ეროვნული ზეიმი მიძღვნილი გიორგი სააკაძის დაბადების 440 წლისადმი. აქ ღონისძიებას წაიყვანს ცნობილი ქართველი მომღერალი ბატონი ენრიკო ჯანელიძე
ჩამოვლენ ამღონი ზებაზე სპეციალურად ჩამოდიან დასასრებლად ფერეიდანელი ქართველები. საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოდიან დელეგაციები და ეს იქნება მთლიანი საქართველოს დიდი სახალხო ეროვნული ზეიმი, რომელიც გასტავს საღამოს 19 საათამდე. შემდეგ ქართველი საზოგადოება გაემართება შოთა რუსთაველის სახელმწიფო აკადემიური თეატრისაგან. აქ 19 საათზე და 30 წუთიდან 20 საათამდე ვესტიბულში, თეატრის ვესტიბულში დაგეგმილი არის წიგნის გიორგი სააკაძე 440-ის პრეზენტაცია, რომელიც ჩემი ავტორობით გამოვიდა. შემდეგ 20 საათზე დაიწყება დიდი სადღესასწაულო კონცერტი და დიდი დღესასწაული იქნება საქართველოსთვის. აი აქ იქნება სიმღერის პრემიერა, რომელსაც ჩვენ ახლა ჩვენ სტუმრებთან ერთად უნდა ვისაუბროთ უკვე. და ამაზე საუბარს გავაგრძელებთ უკვე ჩვენ სტუმრებთან, უკვე სტუდიაში ვინც არიან ჩვენთან დღეს. ბატონო ბონდო, უმრავლესი მადლობა. ბატონო ბონდო, ყველაფერი მოგიწონეთ. დავამატო. ამ ყველაფრის სულის შემდგმელი, პროგრამის შემდგენი რეჟისორი გახლავთ ჩვენი ცნობილი ქართველი კომპოზიტორი დიდი მარო თარხნიშვილი შვილიშვილი და გიორგი სააკაძის შთამომავალი ქალბატონი მარიკა კვალიაშვილი. პირდაპირ ესმის თქვენი სიტყვები, ბატონო ბონდო, ესმის აქ ჩვენთანა სტუდიაშია. და მე ესე იგი ძალიან დიდი დახმარება ბატონ ჯემალ ღაღანიძემ და პროგრამა მიხავს საქართველოს სახალხო არტისტ ჩვენ. დიდი მადლობა მათ დახმარებისთვის და ყველას, ვინც გვერდით ამოგიდგათ ამ ყველაფერს. მსახიობს ქალბატონ მარინა ჯან კახიანს. დიდი მადლობა ჩართვისთვის. კიდევ ერთხელ ბატონ ბონდო კობაძეს ვესაუბრებოდით პირდაპირ ეთერში და აი ბატონო ბონდო, როგორც მოყვა უკვე მივედით იქამდე იმ სიმღერამდე, რომელზეც საუბარს უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად გავაკეთე. ბატონო ბონდომ წარადგინა ისე გიორგი სააკაძის თავმავლად წარმოგვიდგინა და ამ შემთხვევაში მე ასე არასოდეს წარმიდგენი ხართ ამ ფორმით, რა თქმა უნდა, მაგრამ ბატონო ბონდო მახსენა და მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დაგიდასტურებ ჩვენს ძალიან დიდ სიყვარულს პატივისცემას და იმას, რომ ძალიან გვიხარია თქვენი სტუმრობა. ქალბატონო მარიკა, დილომშვიდობისათვის დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ხართ. მოგესალმებით, ქალბატონი მარიკა კვალიაშვილი, დღეს პიკი საათის სტუმარია და ასევე წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს გიორგი გორგილაძე და ნოგზარ ხავთასი. დილომშვიდობისა, მეგობრებო. დილომშვიდობის. გამარჯობა. როგორ ხართ? არა გვიშავს, უბრალოდ დაგავიწყდეთ ჩვენი ანსამბლის სახელი და მოდით ავად წარადგინე ბატონო. ანსამბლი ქართველები, რომელიც როგორ დაგავიწყდეთ? ხო იყო პრემიერა, ჩვენთან იყავით. დღეს დაგავიწყდა. დღეს, დღეს ორი ადამიანი წარგადგინე. ანსამბლი ხართ სრულად? ხო და როცა იქნებით მაშინ წარგადგინე. აი ასე. აი ასე. გამოიძვრინე თავი. ბატონო მარიკა, დაიწყოთ თავიდან, იმიტომ რომ პრინციპში ბატონო ბონდო მისი კარგად წარგადგინეთ ნამდვილად, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია თქვენი ჩართულობა ამ ყველაფერში. და აქვე ვიტყვი რომ რა თქმა უნდა სიმღერასაც შემოგთავაზებთ, მსვენელებს მიმართა და შეგიძლიათ თავადაც შეაფასოთ ეს დაგვირეკოთ შემდეგ მოგვიანებით და ჩაგვერთოთ საუბარში. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით თქვენ, მივესალმებით ჩვენს მსმენელს. დიდი სიყვარულით მოდივარ თქვენთან, ყოველთვის მიხარიან თქვენთან შეხვედრა და ჩვენ მსმენელთან. რაც შეეხება გიორგი სააკაძის ადმი მიძღვენ საღამოს, ეს როგორც ითქვა, უნდა ყოფილიყოთ 18-ში, მაგრამ მოხდა საშინელება. რა თქმა უნდა, მთელმა ქვეყანამ განვიცადეთ ეს ამბავი, იყო საშინელი მდგომარეობა და რა თქმა უნდა ვიზიარებთ, რა თქმა უნდა უჭირისუფლებთ ყველა დაკარგულის ოჯახს. მაგრამ ერთი კი მინდა ვთქვა, რომ თითოეული ადამიანი დიდი დანაკლისია ამ სიტყვის მნიშვნელობით მთელი საქართველოსთვის. მაგრამ ნუგეში ძალიან დიდია, როდესაც ვამბობ, რომ იმ თითოეულმა ადამიანმა ათასობით ახალგაზრდა შეუძინა სულ სხვა თვალით დანახული, თუმცა იმედი არასდროს დამიკარგია. მაგრამ ზოოპარკში ვიყავი მე იმ დღეს, მთელი ნახევარი დღე განა რისთვის წავედი, ან ცნობის მოყვარეობით, რა თქმა უნდა, არა რატომ რაღაცა ის ტკივილმა გამწია იქით და ჩემი თვალით უყურებდი, ჩემი თვალით, ჩემი განცდებით განიცდით ყველაფერ ამას და ისე მინდოდა მივფერებოდი თვითოულ ახალგაზრდას და როგორც შემეძლო თან ტიროდი, თან ვეხვეოდი, თან ყოცნიდი ამ კატალახიანებულ ახალგაზრდებს.
ისეთი ახალგაზრდები მოდიან და ისეთი ახალ როგორც ყოველთვის საქართველოს ყოველთვის კარგი ახალგაზრდები ყავდა აყავს და ეყოლება და ყოველთვის წინაღუდგები მათ ვინც მათზე ერთ სიტყვასაც კი ზედმეტ სიტყვას რაც შეეხება ამ სიმღერას რომელსაც გავაჟღერებთ ეს სიმღერა სწორედ მიესადაგება აი იმ დღეს ვინაიდან თავიდან უნდა გაშენო ჩემო მიწავდა მამულო აი სიტყვები ასეთია და ჩვენ ოძღვნით ამ სიმღერას ოდა საქართველოს არის მაგრამ ოძღვნით ჩვენ ახალგაზრდობას გამოხატავთ მათ სულისკვეთებას სიმღერის დაწერის ისტორია არ გითქვამთ ანუ კონკრეტულად მიზანმიმართულად დაიწერა თუ უბრალოდ თემატურად შემდეგ მიუძღვენით ამ ყველაფერს და იცით ეს სიმღერა მუშაობის პროცესში იყო აგერ შესანიშნავი ანსამბლი არაჩვეულებრივი ახალგაზრდები ამ ახალგაზრდებს უერთებ იმ ჩვენ ახალგაზრდებს თავიანთი ანსამბლი სირიადით საქართველოს ქართველებს ერთი ურევს მოგზარხავთ ასიმათთან მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია არა თითოეული მათგანი ნამდვილად ძალიან იმსახურებენ ქებას დიდებას ჩემი მხრიდან ძალიან ვეფერები ყოველთვის მიყარა ყველანი და არა მარტო ესენი მინდა რომ მთელ ჩვენ ახალგაზრდებს ისე ჩავებ ხუტო ისე მოვეფერო იმიტომ რომ შვილები ბიჭები მყავდნენ შვილიშვილები ბიჭები მყავს შვილთაშვილიც ბიჭი მყავს გოგოს ფასი ნამდვილად არ ვიცი. აი ისე ვიცი, იცით რომ გოგო არაჩვეულებრივია და ღმერთმა ყველას მისცეს. მაგრამ აი თვითეულში მათ ხედავ და აი ამდენად ძალიან მიყვარს. და რაც შეეხება სიმღერას, აი სწორედ როდესაც მოვიდნენ ჩემთან ესენი, მე მათ ვიცნობდი და თვითეულ მათგანს მხოლოდ სხვადასხვა ანსამბლებიდან. თვითეული მომღერალია, თვითეული გამოცდილია ძალიან და შეიკრიბნენ ერთად და შექმნეს არაჩვეულებრივი ანსამბლი, ვაჟთა ანსამბლი. რომ მოვისმინე იცით, აი ისე მომინდა ამათვის ვაჟკაცური სიმღერის დაწერა რაღაცა, აი ის დავწერეთ და გავაკეთეთ, რასაც თვითეული მათგანი გრძნობს. უნდა ხმამაღლა თქვას და სიმღერით ამბობს. და მე მოხარული ვარ, რომ სწორედ ეს სიმღერა მათ ამღერეს. და გარდა მაგისა, მე აღარ მომეცემა საშუალება და წეღან ვიდრე ჩვენ შემოვიდოდით ეთერიზე იყო აქ საუბარი და პირადად მე ჭირს უფლობ ეთერის სიმღერის მართლა. დაგვაკლდა ძალიან, დაგვაკლდება და ყოველთვის მაგრამ იცოცხლებს ყოველთვის ჩვენებში. რა თქმა უნდა. ნამდვილად. გადავინაცვლოთ მაინც. მოვისმინოთ ახლა სიმღერა, ოღონდ ჯერ მივესალმოთ კიდევ ერთხელ ჩვენ სტუმრებს, სიმღერის შემსრულებლებს. ნუგზარ ხავთასი და გიორგი გორგილაძე, ანსამბლი ქართველები, ამ ანსამბლის ორი წარმომადგენელი დღეს ჩვენთან ერთად არის. როგორ მოხდა ჩაწერა ამ სიმღერის და საერთოდ ის გაიგეთ, რომ ეს სიმღერა თქვენ უნდა გემღერათ და თანაც გავთმე მარიკასთან ურთიერთობა განსაკუთრებული აღნიშნვის ღირსია ყოველთვის და თქვენსაც ასე იყო ალბათ. საერთოდ ცხოვრებაში შემთხვევით არაფერი არ ხდება. მე მომხრე ვარ ამ ფრაზის და ზოგადად პრაქტიკაში ძალიან ხშირად მიდგომს ეს. ყოველ შემთხვევაში ჩემ ცხოვრებაში ეს ხდება. უბრალოდ იმ კონკრეტულ სიტუაციაში ანსამბლმა გამოთქვა სურვილი ქალბატონ მარიკასთან ეთანამშრომლოს. ჩვენ გავიმართლა, იმიტომ რომ ჩვენი შეხვედრა, როგორც ქალბატონ მარიკამ აღნიშნა, შედგა ძალიან ლამაზად. მაქსიმალურად ვეცადეთ წარმოგვიჩინა ჩვენი თავი ფოლკლორის კუთხით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ მარკო დეიტა ძალიან დიდ უპირატესობას ანიჭებს თავის შემოქმედებაში ფოლკლორს. და შემიძლია ამაღლა ვთქვა, რომ ჩვენ მოვხიბლეთ და ჩვენ მივეცით იმის საშუალება, რომ ეს სიმღერა შექმნილიყო. დაიწყე ძალიან სერიოზული მუშაობა. არის ურთულესი სიმღერა და არის ძალიან განსხვავებული თვითონ. ურთულესი შესრულების გულისხმობთ თუ უფრო შეგრძნებით ის დონეზე? ყველანაირად დაგვჭირდა რაღაცა დრო, რომ ჩვენ ამ სიმღერამდე მივსულიყავით. ჩათვალე, რომ ეს სიმღერა რამდენიმე სიმღერისგან შედგება, რომელიც ერთმანეთზე არის აკინძული და ერთმანეთთან არის დაკავშირებული. ტექსტი არის ძალიან მაგარი. ტექსტი ცოტა მოგვიანებით ქალბატონ მარკა თავის აღწერს. კარგი, მოსმენთ სიმღერის მოსმენთ შემდეგ ვიცით. კარგი, მოუსმენთ სიმღერას და მე გავაგზავნოთ. მეც ვეღარ ვით, მე ალბათ სვენელიც ესე იდეა მომასმენეთ ხა სიმღერა, შენ ჯამეთ ვიტყვით რაღაცა. მე ვაპარებ ჯობს მოუსმენ და ერთი. მე წერან გამოვაცხადე ოფიციალურ პირდაპირ ეთერში თქვი ძალიან სერიოზული ტონით მომივიდა ეს ანსამბლ ქართველებში ერთი კაცი ვერებს ეს ნუგზარ ხავთასია მეთქი და ახლა გავაცამტეროთ ეს შეხედულება ჩემი და გავასწოროთ მიწასთან და ნახავთ რომ არავინან წარულებს და მოისმინეთ.
Ahlidan unda gashno chan oroglo samdaro Sikhis kadalo chashlilo khidoshuashi chan madaro Sikhis kadalo chashlilo khidoshuashi chan madaro ესეთი ჰეროიკული განწყობით დაბრუნდებით ახლა ჩვენ FM 104-ზე. კი, რთული სიმღერა იყო მართლა. ამ სიმღერით კი რაღაცა თითქოს თვალწინ გაიარა ყველა ის უცნაური რაღაცა უნდა ხო. ისტორია, გამარჯობა, დამარცხება, სულის კვეთება ეს. მომავალი. არ ვიცი, კი, ყველაფერი იყო ამ სიმღერაში და ალბათ თავი საქმეა ეს იყო. მოსასმენი სიმღერა იყო. და გავიგზენი ხვებით ისე უცნაური ტერმინი დაემბადა, მამასთან ფიქრობდი, მოსასმენი სიმღერა, სიმღერა მოსასმენი იყო წესით. არა, აღარ არის სიმღერები არის, ეს არის მოსასმენი სიმღერა, რომ გადადო, დაჯდე და მოისმინო, ანუ შენ უნდა შენი ცხოვრების რაღაცა ის 5 წუთი რამდენი ხანი არის უნდა გაჩერდე და მოისმინო. ხო, იმიტომ რომ სიმღერების 80% ჩვეულებრივი არ მე კი არ ვაკნინებ, კარგი ის უნდა იყოს რა თქმა უნდა ჩვეულებრივი, არსებობს სიმღერები ისეთი რა თავისთვის რომ ფონად ფონისთვის რომ არის და შენ საქმეს აკეთებ მანქანაში და ჩარტული. უფრო თონად არის იმას არ უსმენ ის შენთან ის მოგდევს უბრალოდ ხო ცხოვრების ეტაპზე რაღაც ახალს. ეს არის მოსასმენი სიმღერა. ის როგორ შეაფასებს ამ ყველაფერს დილამშვიდობისა მოგესალმებით. გამარჯობა დილამშვიდობისა. Ai
საკაცის გამართლებას რა გასამართლებელი ეგ არის რომ მოესარი მის აღიარებს უღრმესი მადლობა ქალბატონო მარიკა მე აცვა პატარვარ მე უფრო მოხუცი მშობლები მყავს იცი რამდენი რამე ვიცი ქალბატონო მარო დაღნიშვილზე ჩემგან არ ვიცი როგორ მოგაწოდო და როგორ გითხრა და რა არ ვიცი იცით რომ პატიფონები რომ მიღო გახსოთ მისი პლასტიკები რომ მიდებოდა ეზოში ტევა არიყო ხოლმე და мама ჩემი თავდახრილი ხელებს ჩაიდებდა ესა თავს ხელებში ჩაიდებდა ისე უსმენდა ხოლმე და კიდე ბევრი რაღაც გაიხარეთ იცოს მე უღრმესი მადლობა მადლობა მადლობთ რომ დაგვირეკეთ დიდი მადლობა მადლობთ გიორგის კითხვა თავოცირებლად, იმიტომ რომ ერთ-ერთი შესრულებელი, რა თქმა უნდა, ის არის. მე მაინტერესებს როგორ იყო ემოცია, როდესაც ერთია, როდესაც მუშაობს სიმღერაზე, ჩაწერ, იმიტომ რომ ხო ფრაგმენტ წერდა შეკრება. ხო, ძალიან ხული სიმღერა იყო, ნაწილებად დაყოფილი. პირველად რომ დასრულებული ვერსია თავად მოისმინეთ. ქონდათ აი ეს შეგზნება, რაც ჩვენ დაგვეუფლა ყველას. ან სულ პირველად რომ ნახეთ არვის პარტიტურად ნახეთ თუ მოისმინეთ თუ რაღაცა. ჯერ თავიდან ქალბატონ მარიგასთან მუშაობა, ეს არის ერთი დიდი სიამოვნება და реально ансамс ახალი ძალა შეემატა იმით რომ როცა დიდი კომპოზიტორი ქთავაზობს თანამშრომლობას ამით თავიდან იწყებს ანსამბლის ფუნქციონირებას ფაქტიურად სიმღერის საბოლოო სახე როცა ვნახე ეს იყო თან ჩემი საყვარელი მომენტები მაქვს ამ სიმღერაში და ანუ შეიძლება მოგწონდა ისინი შეხვდა აი მართლა თავიდან ვიმღერე რა ამ სიმღერას უსმენ და ეს საერთოდ როგორი სიმღერაა იცით აი ფეგუძიმე ქალბატონმა რომ მუცელში ბავს უნდა მოასმენინოს თუ უნდა რომ კარგი შვილი გაეცადოს ქვეყანას აი ესეთი სიმღერა არის რა და ეს ქალბატონი მარიკა თუ ყოფილი ამ ყველაფრით ნუ სახეზე კი გატყობთ მაგრამ მაინც იცით რა არის როდესაც მუშაობ ხოლმე მე სიმღერას მალე არ წერ ნამდვილად ძალიან დრო მჭირდება იმისათვის რომ ყველაფერს თავი მოყარო ისე როგორც მე მინდა როცა მგონია რომ დასრულებულია სიმღერა არ არის მაინც დასრულებული და იმას კიდევ შრომა ჭირდება. აი ამ ბიჭებთან ერთად ვასრულებდი ამ სიმღერას. ყოველ რეპეტიციაზე ახალს ვახვედრებდი, ყოველ რეპეტიციაზე მათთან ერთად ვხვეწავდით ამას და მათ დიდი ღვაწლი აქვს თამაში რომ სიმღერა გამოვიდა. ჯერ იმიტომ რომ თითოეული მათგანი არაჩვეულებრივი მომღერალია, ცალ-ცალკე თითოეული სოლისტია. და მე რა ვიცი მე რაც შემეძლო ის გავაკეთე და რამდენადაც მისაღები ის კიდე. შედგა ეს ტანდემი ამ შემთხვევაში შეგვიძლია თქვა ესეთი შეფასება გავაკეთოთ. სიმღერის ფრიურთიერთობის ყველაფერს. ანსამბლში რა მდგომარეობა, რა ეტაპზე ხართ, რა ნაბიჯებს დგამთ? ორივე ზეთქებით. ანსამბლი მუშაობს. დაახლოებით შეგაწყვეტთ მე მზარმე ხოთე მობილური გვიყავს ჩვენ იმ სანდელი და ჩვენ ბატონო არ დავახარჯინე გამარჯობა დიდი. გამარჯობა. განსაკუთრებით ქალბატონო მარიკას. რომელიც რომელიც არის უდიდესი ქართველის უზარმაზარი პიროვნების გიორგის სააკაძის შთამომავალი და ალბათ ქართველებს ეს მოუჩენელი სცენი ერთმანეთის კორწნა ერთმანეთის გაუტანდობა დღესაც გამოყვა და არც მოჩემ ალბათ მაგრამ გიორგის სააკაძის პიროვნებაში რომ ეჩვი შეეტანა ვინმეს ეს იყო რალათი ალბათ ქართველობის თვითონ კონსტანტინე გამსახურდიაც კი რომელმაც კონკისკადორი უწოდა გიორგის სააკაძეს როცა პავლე ინგოროყვა მას აუხსნა ყველაფერი ბოდიში მოიხადა ამის შესახებ ამის შემდეგ და მან თქვა რომ გიორგის სააკაძე უდაოდ უდიდესი პიროვნება არის ქართველი ხალხისათვის რომელმაც ფიზიკურად გადაარჩინა ქართლით კახეთით და დასავლეთ საქართველოთ და ეს იყო ამის დავიწყება როგორ შეიძლება ეს კვარი თქვენ გავალებთ უზარმაზარ ფასუხისმგებლობას და უდიდეს სამაყვა კიდევ თქვენთვის და თქვენი შთამომავლებისათვის წარმატებებს გიზურებთ დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ დიდი მადლობა თუმცა შეგაწყვეტილი ანსამბლის დღევანდელ ეხლა საფულია ხო ცოტა ძნელი არის ზოგადად მუშაობა იქიდან გამომდინარე არა რომ რაღაცა გვეზარება და დასვენება გვინდა ზოგადად ეს დედაქალაქში კი სიცხე თავისას შვება მაგრამ ჩვენ რაღაცა გაჩერებას არ ვაპირებთ არის დაგეგმილი კიდევ ახალი სიმღერის ჩაწერა ეს არის ესეთი ცუფთა ფოლკლორი მთის მოტივებზე
რაც დეტალებს არ ვიტყვი, იმიტომ რომ რაღაცები ჯერ კიდე გადასაწყვეტია. ჩაწერილი და ფორმით რამდენი სიმღერა უნდა გიგროვდო? ეს მეორე სიმღერა არის. მეორე რა ჩაწერილი? ის რაც მოვისმინეთ მაშინ ის დაბერეთ ერთში. ნატო თოთებადის დროგადის და ქალბატონ მარკოს. ის ანსამბლი იყოს ახლა ისე უბრალოდ აი ანსამბლი რომ იყოს ყველა რომ იყოს. აი მომზადებული რამდენიმე სიმღერა ექნებოდა. რომელსაც ნებისმიერ დროს ადგები და იმღერებს რა თავისუფლად. კი, ფოლკლორი პროგრამა გვაქვს მომზადებული ყო საგასტროლო პროგრამა თავისთავად. ქალკახური სიმღერები, ასე თქვა ის მოტივები. ყველა კუთხის სიმღერა თითქმის აქვე ვისარგებლებ, ქალბატონი მარკო წარმდება 25 აგვისტოს გვაქვს დაგეგმილი საინგილოში წასვლა, ძალიან ლამაზი კონცერტების ჩატარება, ერთობლივი კონცერტი იქნება, როგორც წინაც არის ინფორმაციით, ჩვენთან ერთად ბოდიან კვარტეტი თეატრალები, ასევე ძალიან ცნობილი მსახიობები და საზოგადო მოღვაწეები და ჩვენ იქ ძალიან მაგარ კონცერტებს გავმართავთ, ასე დაგეგმილი ყოველ შემთხვევაში. მისურვებთ წარმატებას. მათთვის მონატრებულ საღამოებს გავმართავთ. ძალიან კარგი, წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა მოგზენებისთვის, მადლობა რომ ასეთი სიმღერა შეგვიქმნით. და ჩვენთან გაჟღერდა. დიდი მადლობა რომ შეასრულეთ ეს სიმღერა. მე შეგპირდებით რომ ჩვენ კიდე მოვალთ მალე. ჩვენ გავხარდება ყოველთვის, რა თქმა უნდა, თქვენი ხმის გაგებაც, თქვენთან ურთიერთობაც, რადგანაც თქვენ აკეთებთ საქმეს, რომელიც კარგია, რომელიც მისასალმებელია და რომელსაც ყოველთვის სჭირდება გაჟღერება და საუბარი. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის და ასე პატრიოტულად უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა თქვენთან ერთად.